Illinois-ის შტატის სენატში უკვე დამტკიცებული კანონპროექტის განხილვა მოუწიათ, რასაც სენატის ერთ-ერთი წარმომადგენლის განრისხება მოყვა. Მაიკ ბოსტიმ კანონპროექტის ხელახალი განხილვისას ემოცია ვერ შეიკავა. Პოლიტიკოსმა ბიბლიიდან ციტატაც მოიშველია. ასე მგონია, ეგვიპტიდან გამყავს ხალხი, გაათავისუფლეთ ჩემი ხალხი, მათ გამომგზავნეს, რომ მათი ხმა მოვიტანო თქვენამდე. კანონპროექტი, რომლის მიხედვითაც პედაგოგების პენსიებისთვის ბიუჯეტი ადგილობრივმა გადამხდელებმა უნდა შეავსონ, დებატებამდე რამდენიმე საათით ადრე უკვე დამტკიცებული იყო.